საღამო მშვიდობის და ყველაფერთ მთავარს 9-ზე პაატა იაკობაშვილთან ერთად და მთავარი არხის გუნდი წარმოგვიდგენთ. ქართველების პასუხი ოკუპანტებს. რა გზავნილი დაუტოვეს მებრძოლებმა რუს სამხედროებს კურსკის ოლქში. კარგად მისწავლეთ, მოემზადეთ და ჩვენ თვითონ ჩამოვიდეთ რუსეთში. ვინ გასცა ინფორმაცია ქართული ოცნების შავი სალაროს შესახებ? ოლიგარქი საკუთარ პარტიაში დამნაშავეს ეძებს. ვიღაცას ჩაუვარდება რაიმე საინტერესო ინფორმაცია, ეს ძალიან დიდი სიამონებით გაუზიარებს ამ ინფორმაციას ნებისმიერ დონეზე. უკრაინული დროშა კურსკის ოლქის ქალაქ სუჯაზე და ქართული წარწერები რუსი ოკუპანტებისთვის. რუსეთის ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებების გადატანით უკრაინული არმია სულ უფრო მეტ წარმატებას აღწევს. ოფიციალურად დადასტურებულია, რომ ამ დროისთვის 74 დასახლებული პუნქტი მთლიანად უკრაინელებს უკავიათ და ამ წარმატებაში მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ქართულ მებრძოლებს. დღეს რუსი სამხედროებისთვის ქართველებმა ქალაქ სუჯაში გზავნილი დატოვეს. 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილემ და აზოვის პოლკის დამფუძნებელმა გიორგი ქუფარაშვილმა თავის თანამებრძოლებთან ერთად რუსი ოკუპანტების მიერ გორში დატოვებულ ცინიკურ წარწერას უპასუხა. ჩვენ ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე გვერდება ბოლო ინფორმაციით უკრაინაში, უბრალოდ უკვე რუსეთში მიმდინარე ომის შესახებ. 2008 წელს გორში ერთ-ერთ კედელზე რუსების მიერ დატოვებული წარწერა ნამდვილად ცინიკური იყო. ისინი არ უწონებდნენ ქართველ ჯარისკაცებს სამხედრო მომზადებას და ურჩევდნენ, რომ უკეთ ემეცადინათ და ებრძოლათ. წლების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ფრაზა არც ერთ ქართულ სამხედროს არ დავიწყებია, რომელიც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში მონაწილეობდა და გიორგი ქუფარაშვილი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთია მათ შორის, რომელიც იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ 2008 წელს და ყველაზე სიმბოლური წარწერა რა შეიძლებოდა დღეს მათ რუსეთის ტერიტორიაზე გაეკეთებინათ, იყო სწორედ პასუხი ამ ცინიკურ წინადადებაზე. ეს საქართველოსთვის ეს არის ერთადერთი ფრაზა, რომლითაც მათ უპასუხეს რუს ჯარისკაცებს. ეს გზავნილი სავარაუდოდ უკვე მივიდა ადრესატებამდე, რადგან სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ფოტო გავრცელდა, მათ შორის გავრცელდა გიორგი ქუფარაშვილის მიმართვაც, როგორც ქართულ, ასევე რუსულ ენაზე, იმისთვის, რათა არ დაჭირდეთ გადათარგმნა რუსებს და მათ მშობლიურ ენაზე მოისმინონ ქართული სამხედროების პასუხი. ზოგადად კურსკის ოლქში საკმაოდ ინტენსიური ბრძოლები მიმდინარეობს. ბოლო ცნობებით თქვენც აღნიშნეთ, რომ 74 დასახლებულ პუნქტს აკონტროლებს უკრაინის შეიარაღებული ძალები და ეს არამხოლოდ უკრაინელი ჯარისკაცების შეფასებით, არამედ საერთაშორისო გამოცემებისა თუ სამხედრო ექსპერტების შეფასებითაც საკმაოდ წარმატებული სპეცოპერაცია და პუტინს ამ სპეცოპერაციის შემდეგ აქვს ნამდვილად დასაფიქრებელი კი ალბათ პუტინისთვის არის ერთადერთი რომ დაждდეს მოლაპარაკების მაგიდასთან უკრაინელებთან და დაიწყოს კონკრეტული წინადადებების შეთავაზება მათთვის. გააჩნია, როგორი იქნება პუტინის შეთავაზება და მიიღებს თუ არა მას უკრაინის ხელისუფლება. თუმცა ფაქტია, რომ ამ სპეცოპერაციამ და კონტრშეტევამ რუსეთის ტერიტორიაზე საკმაოდ დააზარალა პუტინის არმია. მაგალითად, ვიდეოები, რომელიც ვრცელდება სოციალურ ქსელში, დატყვეული რუსი ჯარისკაცების, შეიძლება თამამად ითქვას, რომ ყველა არის ახალწეული მათი ვიზუალიდან გამომდინარე. ისინი არიან ასაკით საკმაოდ პატარა ახალგაზრდები, რომლებსაც ალბათ იარაღთან შეხება რამდენიმე თვის წინ ჰქონდათ პირველად და ისინი პუტინმა გაუშვა ახლა უკვე ფრონტის ხაზზე. საომრად ვიდეოებშიც, რომელსაც ავრცელებენ მათ შორის უკრაინელი ტელეგრამ არხები, თავად ეს სამხედროები ამბობენ, რომ მათ არ იცოდნენ, რისთვის უშვებდნენ, რა დავალებაზე მიდიოდნენ. ისინი უთხრეს მხოლოდ, რომ საზღვარი უნდა დაეცვათ. ზოგადად ასევე სხვადასხვა საერთაშორისო გამოცდილებას ამის თუ ორგანიზაციის ინფორმაციით პუტინს უკვე ძალიან უჭირს სამხედრო რესურსი და მას უწევს, რომ კურსკის ოლქში გადაიყვანოს ისეთი დანაყოფები, რომელიც მანამდე ყავდა უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე და იქ მათ ან საბრძოლო მოქმედებებში ირთავდა, ან უბრალოდ ოკუპირებული ტერიტორიების დაცვას ავალებდა. როგორც ჩანს, ახლა მოუწევს, რომ მოხსნა საკმაოდ დიდი ნაწილი საკუთარი შეიარაღებული ძალებისა და ისინი გადაიყვანოს კურსკის ოლქში. სხვადასხვა მონაცემებით, ქალაქ კურსკამდე უკრაინელ შეიარაღებულ ძალებს დარჩენილი აქვთ რამდენიმე კილომეტრი, ზოგი ინფორმაციით 15, ზოგი ინფორმაციით 20, გააჩნია ვინ რომელი წერტილიდან ითვლის, რადგან რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს
დაასახლა უკრაინული კონტრშეტევა კურსკის ოლქში. რაც შეეხება ადგილობრივებს, რუსეთის ხელისუფლება ამტკიცებს, რომ მათ მოახდინეს ევაკუაცია მოსახლეობის იმ ტერიტორიიდან, სადაც აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, მაგრამ უკრაინელი ჟურნალისტები დღეს იმყოფებოდნენ კურსკის ოლქში, ქალაქ სუჯაში, სადაც თავად ნახეს ადამიანები, რომლების ევაკუირებაც არ მოუხდენია ადგილობრივ ხელისუფლებას. მეტიც, თავად ის მოქალაქეები ამბობდნენ, რომ უკრაინის ხელისუფლებამ, უკაცრავად რუსეთის ხელისუფლებამ ისინი მიატოვა, არ გამოუცხადებია არანაირი ევაკუაცია, დატოვა ყველანაირი საკვების და წყლის გარეშე და ახლა ამ მოსახლეობასთან მუშაობენ უკრაინელი მოხალისეები, რომელთაც ჩააქვთ დახმარებები, წყალი და საკვები და სწორედ ამ დახმარებების იმედად არიან. დღეს ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთის დედაქალაქში, მოსკოვში გამოცხადებული იყო საგანგებო მდგომარეობა, ამოწმებდნენ კონკრეტულ მანქანებს და როგორც რუსული პრესა ავრცელებდა ინფორმაციას, დაზვერვას, რუსულ დაზვერვას ჰქონდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა გარკვეული დივერსიული მოქმედებები განხორციელებულიყო რუსეთის დედაქალაქში. ეს წარწერა ქალაქ სუჯას ყინულის სასახლეზე მას შემდეგ გაჩნდა, რაც უკრაინის შეიარაღებული ძალების სამხედროებმა ქალაქი პუტინის ჯარისკაცებისგან გაათავისუფლეს. ამ ჟესტით კი პატივი მიაგეს ქართულ პოლკოვნიკს, რუსეთ-საქართველოსა და რუსეთ-უკრაინის ომის მონაწილეს, აზოვსტალის გმირს ბახვა ჩიქობავას, რომელიც 2022 წლის მარტში მარიუპოლში ოკუპანტებთან ბრძოლისას დაიღუპა. ეს არ არის ერთადერთი წარწერა, რომელიც კურსკის ოლქის ამ ქალაქის შესასვლელშია. უკრაინის შეიარაღებული ძალების ქართულმა ჯარისკაცებმა პუტინს მისსავე ტერიტორიაზე კიდევ ერთი გზავნილი დაუტოვეს. ეს თქვენ საქართველოსთვის 08-08-2008. ამ ფოტოზე ქართველი ვიცეპოლკოვნიკი, აზოვის პოლკის ერთ-ერთი დამფუძნებელი და აზოვსტალის გმირი გიორგი ქუფარაშვილი ჩანს. სხვა ქართველ მებრძოლებთან ერთად ოკუპანტების წინააღმდეგ ახლა ისიც რუსეთის ტერიტორიაზე, კურსკის ოლქში იბრძვის. გიორგი ქუფარაშვილმა გვითხრა, რომ სუჯაში დატოვებულ წარწერას თავისი ისტორია აქვს, რომელიც 2008 წელს საქართველოში შემოჭრილი რუსებისთვის გაცემული პასუხია. 2008 წლის რუსეთის აგრესიის დროს, როცა შემოიჭრა საქართველოში, ერთ-ერთ ღობეზე დაწერეს წარწერა რუსებმა, რა ძალიან ცუდად დაგომახსოვდა ქართველებს, საწყენი იყო ჩვენთვის, მაგრამ ქართველებს საიმედოდ საბედნიერო ძალიან კარგი მახსოვრებული აქვს. მაშინ რუსებმა დატოვეს ესეთი წარწერა: ამხანაგო ქართველებო, ისწავლეთ სამხედრო საქმე, ისწავლეთ ომი, ჩამოვალთ და შეგამოწმოთ. ისე მოხდა, რომ მივყევით მათ ესე წარწერას, კარგად ვისწავლეთ, მოვემზადე და ჩვენ თვითონ ჩამოვედით რუსეთში. ასე რომ თუ საჭირო იქნება გამოსვლის ჩასაბარებლად, კიდევ ერთხელ ჩამოვა ჩვენ და სხვა ქართველებიც. აქ საკმაოდ ხა ვიყოფებით რუსეთის ტერიტორიაზე, კურსკის ოლქში, ეს ყველამ კარგად და ისევე მინდა ჩემ ვეტერანებს ვუთხრა, რომ იგივე პასუხს დაუტოვებ ჩვენ მათ ასევე სამახსოვროდ. ასეთივე შინაარსის ვიდეო მიმართვა ვიცეპოლკოვნიკმა საგანგებოდ რუსულადაც გამოაქვეყნა. Мы поэтому совету пошли, научились хорошо и вместе с украинцами приехали сдавать экзамен на вашей территории. Если нужно будет, ещё раз приедем и пересдадим. კურსკის ოლქის ქალაქ სუჯას უკრაინის შეიარაღებული ძალები ამ დროისთვის სრულად აკონტროლებენ. პუტინის პროპაგანდისტების მტკიცება, რომ რუსის სამხედროები ქალაქზე ნაწილობრივ კონტროლს ინარჩუნებენ, ოფიციალური ცნობებით არ დასტურდება. მეტიც, ოკუპანტებისგან გათავისუფლებულ სუჯაში დღეს უკრაინელი ჟურნალისტები იმყოფებოდნენ. ტესეენის კორესპონდენტმა თავად გადაიღო, როგორ ჩამოხსნეს უკრაინელმა ჯარისკაცებმა ერთ-ერთ ადმინისტრაციულ შენობაზე რუსეთის დროშა. Мы находимся в Суджі саме в той історичний момент, коли Слава Україні! Героям слава! Коли російський триколор падає на землю. უკრაინელმა ჟურნალისტებმა ასევე ნახეს, როგორ მიატოვეს პუტინის შინოვნიკებმა საკუთარი მოქალაქეები ბედისანაბარა, საკვებისა და წყლის გარეშე. ადგილობრივები რუსულ ბომბებს ახლა სარდაფებში ემალებიან. ჰუმანიტარული დახმარება კი მათთან უკრაინელ სამხედროებს მიაქვთ. მადლობა ბიჭებო, თქვენ მაინც რომ გახსოვართ და არ მიგვატოვეთ. ისინი ყველანი წავიდნენ, უბრალოდ ადგნენ და წავიდნენ. არანაირი ევაკუაცია არ გამოუცხადებიათ. ახლა არაინტერესებთ, რამდენი ადამიანი დახტოვეს საკვებისა და წყლის გარეშე. რუსების გაქცევის შემდეგ უკრაინელი სამხედროები სუჯაში ყველა ადმინისტრაციულ შენობას აკონტროლებენ, მათ შორის გაზპრომის ოფისსაც.
Kalak Sujas, the Missisha Mogarenis Garda, Ukrainelis Amhadrobiki, the Vateolobit, the Sahlebul Punkchi Shevitan, the Social Ruxelebs, the Telegram Archebs, the Arerti, Poto Video Gautzelda, Sadas Ukraineli Jaris Katsebi, Swadas Hoshenobis, Dabris in Bozirebet. Chem Pronzeva, Chesakmes Patios Nadaguli Twaket, Monep Samut Hesharushabet. General Sirskis Informatsii, Ukrainuli Danaqopebi, Kurskis Olkshi 74 დასახლებულ პუნქტს აკონტროლებენ ეს კი რამდენიმე ასეული კვადრატული კილომეტრია. Ბოლოცნობები შეიარაღებული ძალების მთავარსარდალმა პრეზიდენტ ზელენსკის მიაწოდა. Უკრაინის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ შეტევით ოპერაციას კურსკის ოლქში. Ამ დროის მონაცემებით წინსვლა გვაქვს კიდევ 1-დან 3 კილომეტრამდე სხვადასხვა მიმართულებით. Ჩვენს კონტროლქვეშაა 74 დასახლებული პუნქტი. Აქტიური ბრძოლები გრძელდება ფრონტის ყველა ტერიტორიაზე. Უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა გადაეცით ჩემგან ჩვენ სამხედროებს ასეთი თავდადებული ბრძოლისთვის. Ასევე მადლობა ჩვენი ტყვეთა ფონდის შევსებისთვის. Ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გავცვალოთ ჩვენ სამხედროებში. გასაცვლელი კი უკრაინელებს უკვე ბევრი ყავთ. Სოციალურ ქსელში არაერთი ვიდეო გავრცელდა, სადაც დატყვეებული რუსი ჯარისკაცები ჩანან. Ასაკის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ყველა ახალწოულია. Ის სამხედროები, რომლებმაც იარაღის ხმარება ახლა ხანს ისწავლეს. Ასეთი გამოუცდელი ჯარისკაცები ყავს პუტინს საკუთარი ქვეყნის საზღვრების სადარაჯოზე. Დავაკლავ უკრაინა. Ukrainelebis kontshetevas Kurskis olkhze saertashorisho partnerobis sruli mkhardaqera aqs. Omis Rusetis territoriaze gadatanis shesakheb dges mtsire kommentari sheertebuli shtatebis prezidentma gaaketa. Me regularulad vetsnobi situatsias da minda vtkva rom shekmneli vitareba Putins seriozuli dilemis tsinashi aqinebs. Chven pirdapir mudmiv kontaktchi vart ukrainelebtan. Es aris qolaferi risit kmats akhla shemezlia. Ukrainelebis kontrshetevas Rusetis territoriaze gzeldeba. Samkhadroebi Kurskis ოლქში წინ მიწევენ. Ავიაცია და დრონები კი რუსეთის სხვადასხვა ტერიტორიაზე მუშაობს. Რუსული სააგენტოების ინფორმაციით, გასულ ღამეს სამხედრო ბაზებზე ყველაზე მასშტაბური და წარმატებული შეტევა განხორციელდა. Ბიძინა ივანიშვილი და მართველი პარტიის ბოსები საკუთარ რიგებში გამყიდველს ეძებენ. ჰელსინკის კომისიის ღია ბრალდებამ ქართულოცნებაში უკიდურესი დაძაბულობა წარმოქმნა. ახლა უკვე ყველასთვის ნათელია, რომ საქართველოს კრიმინალური ხელისუფლება ჰყავს. Რა პოლიტიკური შედეგი მოყვება ამ განცხადებებს ჯერ უცნობია, თუმცა ორი კვირის წინ იგივე ჰელსინკის კომისიამ წერილით მიმართა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს და ივანიშვილისა და მისი გარემოცვისთვის სანქციები მოითხოვა. ლაპარაკია ფინანსურ სანქციებზე, რომლებიც უკვე აშკარად ემუქრება გარკსთა მართველი პარტიის წევრებს. ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ზურა, ვინ შეიძლება იყოს ინფორმაციის გამტანი ქართული ოცნების შავი სალაროს შესახებ? Пат, ასეთებად დღეს ორი ადამიანი დაასახელეს. ეს არის ყოფილი გენერალური პროკურორი ირაკლი შოთაძე და ასევე ორგზის გადაყენებული ყოფილი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი. Უნდა ითქვას, რომ ორივეს ამის ჩადენის მოტივი ნამდვილად ჰქონდა. თუმცა ამ ამბავში ყველაზე მნიშვნელოვანი სულ სხვა რამ არის, ის რომ ჰელსინკის კომისიას ნამდვილად გააჩნია მტკიცებულებები, როგორც ოლიგარქ ივანიშვილის, ასევე მისი გუნდის წინააღმდეგ და დიდი ალბათობით ამ მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ ოლიგარქიც და მისი ახლო გარემოცვაც შეერთებული შტატებისაგან ფინანსურ სანქციებს უნდა ელოდოს. Უკვე მეორე დღეა ოლიგარქი ივანიშვილი საკუთარ გუნდში დამნაშავეს ეძებს. ბიძინა ივანიშვილს აინტერესებს, ვინ მიაწოდა ინფორმაცია შეერთებულ შტატებს ოცნების პარტიაში შავი სალაროს არსებობის შესახებ. მას შემდეგ, რაც ჰელსინკის კომისიამ ოლიგარქიულ რეჟიმს კონცენტრებიდან მიღებული შავი ფულის ბრალდება წაუყენა, საკუთარ რიგებში მართველი გუნდი მოღალატეებს ეძებს. ეს არ არის ორგანიზაცია, რომელიც რაღაცა პრინციპებზე, ღირებულებებზე და იდეებზე დაფუძნებული. შესაბამისად, ვიღაცას თუ ჩაუვარდება რაიმე საინტერესო ინფორმაცია, ეს ძალიან დიდი სიამონებით გაუზიარებს ამ ინფორმაციას ნებისმიერ დონეზე. ცნობების გარშე საუბარია ქართული ოცნების სტანდარტია და შესაბამისად მათ შეიძლება თეორიულად დაუშვან, რომ ესეთი ორგანიზაციები, როგორც არის ჰელსინკის ჯგუფი, ცნობების გარშე რაიმეს გამოაქვეყნებს, მაგრამ ობიექტურად მე ამას გამოვრიცხავ. ისინი, ვინც ბიძინა ივანიშვილს კარგად იცნობენ, იციან, რომ ივანიშვილი ახლა ენის მიმტანს ყველაში ეძებს. არსებული ინფორმაციით ვარაუდობენ, რომ ერთ-ერთი, ვისაც შეეძლო შეერთებული შტატებისთვის ოლიგარქის შავი სალაროს შესახებ იამბო, ყოფილი გენერალური პროკურორი ირაკლი შოთაძეა. შოთაძემ პოსტი მაისში დატოვა და მიზეზად ჯანმრთელობა დაასახელა. მას შემდეგ კი ქვეყნიდანაც იყო წასული. ქართული ოცნების ყოფილი წევრები დარწმუნებულები არიან, რომ გენერალურ პროკურორს კონცენტრების საქმიანობის შესახებ დეტალური ინფორმაცია ექნებოდა.
ყველაზე მეტი ინფორმაცია ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეკნებოდა გენერალურ პროკურორს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა საგამოძიებო უწყებები, უცხოელები ჩამოდიოდნენ, მათთან თანამშრომლობდა პროკურატურა და ნუ ვინც გასაწირი იყო ზედაპირულად, იმათ გარკვეულწილად წირავდნენ. დიდი ეჭვმიტანილი უნდა იყოს გენერალური პროკურორი მისი გადადგომაც და რო იტყვიან გერმანიიდან გაკეთებული განცხადებაც, პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ ის ადამიანი საღათმოაზროვნია, მიხვდა რა ხდებოდა ქვეყანაში სანქციებზე, რომ დაიწყო საუბარი. სავარაუდოდ კიდევ ერთი პოტენციური კანდიდატი ყოფილი და ორგზის გადაყენებული პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილია. ოპონენტების აზრით, ღარიბაშვილი ივანიშვილზე გაბრაზებული უნდა იყოს, რადგან ოლიგარქმა ის პრემიერობის პოსტთან ერთად ფაქტობრივად საარჩევნო კამპანიასაც ჩამოაშორა. გამოურიცხავ, რომ რომელიმე ჩინოვნიკი რომელიმე ვიზიტის დროს ჩვენებებს აძლევდა იგივე FBI-ს. მაგალითად, ღარიბაშვილი ორი კვირა იყო წასული ამერიკის შეერთებულ შტატებში, შვილი რო გააცილა, გახსოვთ და არც ერთ შეხვედრა არ ქონია პრემიერ მინისტრი დაბლაყუნებდა ესე ვაშინგტონის ქუჩებში, რასაკეთებდა კაცმა არ იცის, ხო? რატომ არ შეიძლებოდა დაუშვათ FBI-სთვის მიეცა ჩვენებები თავის გადასარჩენად სამომავლოდ? ქართულ ოცნებაში ძალიან ბევრი ადამიანი ხვდება, რომ გემი იძირება და შესაბამისად ეძებს სხვადასხვა ტიპის დაზვერვებს. ყოფილი თანაგუნდელის ღიად გახმოვანებულ ვერსიებს დღეს მართველ გუნდში მტრულად პასუხობდნენ. ივანიშვილის დეპუტატებმა კრიტიკა არც ჰელსინკის კომისიისთვის დაიშურეს და შეურაცხყოფები არც ყოფილ თანაპარტიელებს დააკლეს. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენლები აკეთებენ განცხადებას იმისთვის, რომ მერე გია ხუხაშვილმა აქ ამ გაზალტყავებულ ოპოზიციას სალაპარაკო გაუჩინეს. უკვე რამდენი ხანია რაღაცა განცხადებას გვეტყვიან და მეორე თვეობით მიდის მსჯელობა ხუხაშვილი, როგორ ასე ვთქვათ, მოქნილად რაღაცა ორი იმას პასპილს გამოაცხობს. ეს არის ამერიკა? ეს არის სოფლიოს ნომერ პირველი დემოკრატია? რას უნდა ნიშნავდეს ჰელსინკის კომისიის განცხადება თავად ოლიგარქისთვის? პასუხი მხოლოდ მოახლოვებული ფინანსური სანქციებია. იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ორპარტიანი მხარდაჭერის მქონე კომისიამ წერილი ივანიშვილის დასანქცირების მოთხოვნით ენტონი ბლინკეცაც მისწერა, უთხოვარია, რომ იურისტებს ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ სამხილები აქვთ. წარმოუდგენელია ასეთი ეჭვების და ბრალდების არსებობის პირობებში გააგრძელო ნორმალური თანამშრომლობა და ამას გაგრძელება არ მოყვეს. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი შემაჯამებელი ეტაპია, უკვე როდესაც ესეთი დასკვნა იდება, ეს ბევრ ამაზე მეტყველებს. ეს არ არის მხოლოდ ფაქტები, ეს არ არის მხოლოდ ინფორმაცია. შეერთებული შტატების ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის კომისიამ ქართულ ოცნებას თაღლითური კოლცენტრებიდან მიღებული შავი ფულის ბრალდება გუშინ წაუყენა. ამ ფულს ივანიშვილი პოლიტიკურ ოპონენტებთან გასამკლავებლად და ევროპული აქციების დასარბევად იყენებდა. ახლა მთავარი კითხვა ქვეყნისთვის შემდეგია: მოყვება თუ არა ამ ნაბიჯებს ოლიგარქის სანქცირება? თავად ოლიგარქისთვის კი კითხვა სულ სხვა: ვინ უმტყუნა და ვინ ილაპარაკა შტატებში ოცნების შავი სალაროს შესახებ? პირველი ნაბიჯი საქართველომ უნდა გადადგას. ეს არის მთავარი გზავნილი, რომელზეც საუბარია შეერთებული შტატების საელჩოს ღია წერილში. მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის დიპლომატიური წარმომადგენლობა საკუთარი გზავნილით ფაქტობრივად მთელ ქართულ პოლიტიკურ სპექტრს ეხმიანება. წერილში შეჯამებულია სენატორ შაჰინის და კონგრესმენ ტერნერის შეხვედრები თბილისში და ამ შეხვედრებზე განხილული თემები, მათ შორის საუბარია მიხეილ სააკაშვილის საკითხზეც. მთავარი კი, რასაც საელჩო განმარტავს, არის მოლოდინები ქართული ოცნებისგან. ურთიერთობის გადატვირთვა საქართველოს ხელისუფლებამ უნდა დაიწყოს, აღნიშნულია წერილში. ჩვენ ჟურნალისტი ნინო სამპურაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ეხ დავიწყოთ იმით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ყველა დონეზე. ეს იქნება საელჩოს მიერ გაკეთებული განცხადება, ეს იქნება აღმასრულებელი თუ საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან გაკეთებული განცხადება. ხას უსვამენ ერთ რამეს, რომ დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს ურთიერთობებს ნამდვილად ჭირდება ურთიერთობის გადატვირთვას, თუმცა ამ მიმართულებით პირველი ნაბიჯი სწორედ ქართული ოცნების მხრიდან არის გადასადგმელი. საელჩომ, რომელმაც გუშინ გვიანღამით გავრცელა განცხადება, შეიძლება ითქვას, რომ მათ საქართველოს მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს უპასუხეს და თქვეს და დაწერეს ის, რომ შეხვედრაზე, რომელიც სენატორ შაჰინისა და კონგრესმენ ტერნერის მონაწილეობით იმართებოდა საქართველოში, ორპარტიული დელეგაცია იყო ჩამოსული, იქ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით საუბარი ამ შეხვედრებზე არ ყოფილა, მაგრამ თავარი, რა თქმა უნდა, იყო ამ განცხადების მეორე ნაწილი, სადაც საელჩო წერს იმას, რომ ურთიერთობების გადატვირთვა ჭირდება
და საქართველოს ხელისუფლებისგან ელოდებიან წინადადებებს ამ ურთიერთობების გადატვირთვისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების მთავარი მოთხოვნა ახლა არის ის, რომ რუსული კანონი არის გასაუქმებელი და ამასთან ერთად საქართველოს ხელისუფლებამ უნდა ჩაატაროს გამჭვირვალე და სამართლიან გარემოში არჩევნები. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ეს ნაბიჯები არ გადაიღვება, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები აცხადებს იმასაც, რომ ამისათვის ანტიდემოკრატიული ნაბიჯებისთვის და დემოკრატიის უკუსლისთვის რა თქმა უნდა იქნება საპასუხო ნაბიჯები და ქმედებები. უთანხმოების მოგვარებას ხელს არც დეზინფორმაცია და არც სპეკულაცია უწყობს. სენატორი შაჰინისა და კონგრესმენ ტერნერის ბოლო ვიზიტის დროს განხილვის თემა ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი არ ყოფილა. თემა იყო ის, რომ შეერთებულ შტატებს სურს საქართველოსთან კარგი ურთიერთობა და პირველი ნაბიჯი ამ გზაზე დასაბრუნებლად საქართველოს მთავრობამ უნდა გადადგას. ველოდებით მათ წინადადებას. ოლიგარქის პარტია ამ შემთხვევაში საპასუხოდ ისევ იყენებს ტრადიციულ პროპაგანდას. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მათთვის მიუღებელია სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან დაყენებული პირობები და აქეთ იშვერენ ხელს ისევ ამერიკის შეერთებული შტატებისგან და აცხადებენ, რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა და გადატვირთვაზე თუ არის საუბარი ურთიერთობების, სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან უნდა იყოს გადადგმული პირველი ნაბიჯები. რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართული ოცნების ყველა განცხადება არის ტყუილი. რეალურად ოლიგარქის პარტია არც ერთ დემოკრატიულ ნაბიჯს არ გადადგამს და სწორედ ამიტომაც დღეს ხელისუფლების ოპონენტებს აქვთ მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს მოუწევს ბევრად უფრო მკაცრი ნაბიჯების გადადგმა, მათ შორის ისეთი სანქციების დაწესება, რომელიც იქნება სახელობითი და ფინანსური. უნდა ვიცოდეთ ჩვენ განცხადების იქით, ხო, არის რაღაცა ლოზუნგური ტიპის განცხადებები. როდესაც საუბარი არის კონკრეტიკაზე, უნდა იყოს საუბარი კონკრეტიკაზე და არა ლოზუნგზე. შენ რო დაარფი რაღაცას რუსული, ვარნიშნავს, რომ იმას ჩინაარსი არ გააჩნია და ადამიანები ვერ არჩევენ კანონში რა წერია და როგორ წერია, ხო? რო იძახი აგენტი, აგენტი. სიტყვა ეგეთი არ არის ამ კანონში, საერთოდ ნახსენები. ხო, რაღაცას რო აბრალებ ხოლ ცენტრების არ იყოს. ერთხელ ხო რაღაცა საბუთი მაინც უნდა მოიტანო. რაღაცა მტკიცებულება ხო უნდა დადო. არ აქვს მნიშვნელობა ქართული ოცნება რა სიტყვის, რა დეზინფორმაციულ კამპანიას გაუშვებს. ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ, ევროკავშირის წინააღმდეგ, თუ ზოგადად ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ ჩვენ ნახეთ, რომ ყველა აბსოლუტურად ყველა თანხდება იმაზე, რომ ქართული ოცნება ერთი არ ცნობს დეზინფორმაციულ გზავნილებს და მეორე მან გადაუხია დემოკრატიზაციის ევროატლანტიკურ გზას. გადატვირთვის პოლიტიკა, რასაც ნიშნავს ქართული ოცნებისთვის, ჩემი აზრით ეს ბიზნეიონიშულმა გააჟღერა მისი სამარცხვინო გამოსვლისას, რასაც მათ შორის ძალიან მძიმე და კრიტიკული შეფასებები მოყვა როგორც ევროკავშირის, ასევე აშშ-ის მხრიდან. არასდროს არ გადაუხედია საკუთარი მხარდაჭერისთვის ქართველი ხალხის და ჩვენი ქვეყნის მიმართ ამერიკულ მხარეს საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, ბიზნეიონიშულმა, საკუთარი გადაწყვეტილებებით გადაწყვიტა, რომ გაეფუჭებინა ეს ურთიერთობები და დღეს სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები ელოდება, რა გეგმა აქვს ამ ხელისუფლებას იმისთვის, რომ დაადასტუროს, რომ ეს არ არის რუსეთის მოკავშირე ხელისუფლება, მათ არ აქვთ გადაწყვეტილი ამ ქვეყანაში დემოკრატიის გაუქმება და აქვთ სურვილი სტრატეგიული ურთიერთობა განაგრძონ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. საელჩოს განცხადება, რომ ნაბიჯები ქართულ ოცნებამ უნდა გადადგას, არის სრულად ადეკვატური ქართული ოცნების მხრიდან შექმნილი ვითარებისა და ეს ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ეხება როგორც რუსულ კანონს, ასევე ანტიამერიკულ პროპაგანდას, რის გამოც ქართულ ჯარს შეუჩერდა სამხედრო სწავლება ნაბიჯების გადადგმის შემთხვევაში. ქართული ოცნების მხრიდან არის მხოლოდ შესაძლებელი გარკვეულწილად ურთიერთობების გადატვირთვა და არა მოწესრიგება, იმიტომ რომ ერთადერთი შესაძლებლობა მოწესრიგების არის 26 ოქტომბრის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების რეჟიმში ჩატარება. ქართულ ოცნებას სტრატეგიული პარტნიორები მოუწოდებენ იმას, რომ ანტიდემოკრატიული ქცევა მან უნდა შეიცვალოს და გადადგას ისეთი ნაბიჯები და ის მთავარი მოთხოვნები შეასრულოს, რაც აქვს ქართულ ხალხს. მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ მიიღო რუსული კანონი, სტრატეგიულ პარტნიორს მოუწია, რომ რადიკალური ნაბიჯები გადაედგა და ქართული ოცნების 30-მდე პირი არის დასანქცირებული, მათ სავიზო შეზღუდვები აქვთ დაწესებული და ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე შესვლა ეკრძალებათ და ყველა უწყების მხრიდან სტრატეგიული პარტნიორიდან კეთდება განცხადებები იმაზე, რომ ამ მიმართულებით მუშაობა კიდევ გრძელდება და თუ ეს ანტიდემოკრატიული ქცევა გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მას საპასუხო ნაბიჯები მოყვება. დიდი მადლობა, ეს ნინო სამყურაშვილი იყო.
რუსეთში ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე ქართული ოცნება განმარტებებს აღარ აკეთებს. მართველი პარტიის ლიდერების პირველი მწვავე რეაქცია ორგანიზებულ კრიმინალისა და კორუფციის გამოძიების პროექტის ინფორმაციას მოხვა, რომელიც ამბობდა, რომ ოლიგარქის ოჯახს რუსეთში მილიონობით დოლარის უძრავი ქონება აქვს. მართველმა პარტიამ მეორე დღესვე უარყო ოლიგარქის რაიმე კავშირი რუსეთთან, თუმცა ახლა ქართული ოცნება დუმს. გამოძიებელმა ჟურნალისტებმა განმარტებს, რომ ლაპარაკია არა ივანიშვილის, არამედ მისი მეუღლის სახელზე გაფორმებულ ქონებაზე. ჩვენ ჟურნალისტი ნინოცა კეკელია განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ბატა, გასაკვირი არ არის ახლა, რომ ქართული ოცნება ცდილობს ბიძინა ივანიშვილის კავშირები უარყოს რუსეთთან, რადგან ეს დღეს საქართველოში ძალიან ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ ივანიშვილი პუტინის მოკავშირეა და ასევე პუტინის დავალებებს ასრულებს. სწორედ ამიტომ ამტკიცებდნენ, რომ პარტიის საპატიო თავმჯდომარე 1998 წლის შემდეგ რუსეთში ქონებას არ ფლობს. თუმცა საერთაშორისო გამოძიება ეფუძნება ფაქტებს და ისინი აცხადებენ, რომ ქონებას 15 მილიონი დოლარისას მოსკოვში უძრავ ქონებას ფლობს ეკატერინე ხვედელიძე და დღეს უკვე გამოაქვეყნეს ახალი განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ ქართულ ოცნებას დამაზუსტებელი კითხვები გაუგზავნეს, თუ რის საფუძველზე აცხადებდნენ ისინი, რომ საგამოძიებო ჯგუფმა ცრუ ინფორმაცია გაავრცელა, თუმცა ამ დრომდე მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან პასუხი არ მიუღიათ. მიუხედავად იმისა, რომ გამოძიებამ გამოავლინა ინფორმაცია ხვედელიძის ქონების შესახებ, მათ ასევე მოიხსენიეს 2022 წლის ანგარიში, რომელშიც ნათქვამია, რომ ივანიშვილი ფლობდა რუსულ კომპანიას ოფშორული სტრუქტურის მეშვეობით. ფირმის ამჟამინდელი მფლობელი უცნობია, თუმცა ფინანსური ჩანაწერების საფუძველზე სავარაუდოა, რომ ის კვლავ ივანიშვილს ან მის ოჯახს ეკუთვნის. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო გამოძიების მთავარი დასკვნა, თბილისის მერმა და ქართული ოცნების წევრმა კახა ყალაძემ, როგორც ჩანს, გამოიყენა ეს ასპექტი, რითაც ყურადღება გადაიტანა ხვედელიძის ქონებიდან. საუბრობთ მის გადაწყვეტილებებზე და როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ მას შეიძლება ეს გადაწყვეტილებები მიიღოს, იმიტომ რომ მას აქვს ინტერესი საქართველოს რუსეთთან მიახლოების, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება არის, რა თქმა უნდა, ის, რომ იგი არ წყვეტს კონტაქტებს რუსეთის ფედერაციასთან და რა თქმა უნდა, ის ყველაფერი, რაც მას გააჩნია, ის აქტივობები, რასაც ის ახორციელებს რუსეთის ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, ამ აქტივობების განხორციელება შეუძლებელი იქნებოდა პუტინის და რუსეთის მთავრობის თანხმობის გარეშე. მართველ პარტიას არ აქვს არანაირი არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გამოძიება არ არის სიმართლე. ისინი ამბობენ, ისინი ცდილობენ, რომ საქართველოს მოსახლეობას დააჯერონ, რომ ეს არის ტყუილი. სინამდვილეში მათ არც ერთი არგუმენტი არ გააჩნიათ ამასთან დაკავშირებით. ეს გამოძიება მიმდინარეობდა რამდენიმე თვის განმავლობაში. აქ არის უთხოვარი მტკიცებულებები, რომელიც ჩვენ და ჩვენმა პარტნიორებმა მოვიძიეთ რუსეთიდანაც კი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საერთაშორისო საგამოძიებო ჯგუფთან ერთად არის იმ გამოძიების ავტორი, სადაც მტკიცებულებებზე დაყრდნობით ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მეუღლეს ეკატერინე ხვედელიძეს მოსკოვში ოლიგარქების უბანში აქვს 15 მილიონ დოლარად შეფასებული უძრავი ქონება, როგორც სახლების, ასევე მიწის ნაკვეთების სახით. ეს სახლები ქირავდება და ოფშორებიდან ირიცხება თანხები, ასევე სანქცირებული ბანკებიდან საქართველოში. მტკიცებულებები წარმოდგენილი იყო ამ გამოძიებაში და მათ შორის აღნიშნული იყო, რომ ბიძინა ივანიშვილის ოჯახმა 2024 წელს რამდენიმე თვის წინ შეიძინა რუსეთში კიდევ ერთი უძრავი ქონება. ეს ნიუნცა კეკელია იყო, გმადლობთ ნიუნცა. არასამთავრობო ორგანიზაციების საბოლოო გადაწყვეტილება სამოქალაქო სექტორი უარს ამბობს რუსული კანონის მოთხოვნით შექმნილ რეესტრში დარეგისტრირებაზე. ორგანიზაციების წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ქართული ოცნება საზოგადოებას რუსული მეთოდებით ებრძვის და ასეთი მეთოდებით ბრძოლაში NGO სექტორი არ ჩაერთვება. პარალელურად მზად არის საერთაშორისო საჩივარიც. 121-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ უკვე გაგზავნა სარჩელი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში და მოითხოვა რუსული კანონის მოქმედების შეჩერება. ჩვენ ჟურნალისტი ნინო ბალანჩივაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. უკვე ერთ თვეზე მეტი არსებობს საკონსტიტუციო სარჩელი რუსულ კანონთან დაკავშირებით, რომლის ავტორებიც არიან როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პრეზიდენტი. თუმცა ამ დროის განმავლობაში ჩვენ ვიცით მხოლოდ ის, რომ წარმოებაში მიიღო ეს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლო, მაგრამ რა იქნება გაგრძელება და როდის ჩაინიშნება მაგალითად ზეპირი მოსმენა საქმესთან დაკავშირებით, ჯერჯერობით არის უცნობი. ამ ყველაფრის პარალელურად კი არასამთავრობო ორგანიზაციები
ორგანიზაციებმა უკვე მოამზადეს საერთაშორისო სარჩელი, რომლითაც ისინი რამდენიმე დღეში უკვე მიმართავენ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს და წინასწარ მექანიზმად ისინი მოითხოვენ, რომ დაპაუზდეს კანონის ძალაში შესვლა, მანამ ვიდრე საბოლოო გადაწყვეტილება იქნება რუსულ კანონთან დაკავშირებით მიღებული. მესამე სექტორის სრულ დაუმორჩილებლობას უცხადებს ქართულ ოცნებას. ისინი არაპირებენ, რომ დარეგისტრირდნენ უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად, რომლის რეესტრიც უკვე იუსტიციის სამინისტროს ბაზაზე არსებობს. და მთავარი მიზეზი, რითაც ხსნიან ამ გადაწყვეტილებას მესამე სექტორში, არის ის, რომ ქართული ოცნების მთავარი მიზანი არის ქვეყანაში შეიზღუდოს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. ისინი რუსული მეთოდებით ებრძვიან ყველა იმ ადამიანს, რომლის მიზანიც არის დემოკრატიული პროცესების განვითარება და ხელშეწყობა. შესაბამისად, მესამე სექტორში ერთის მხრივ დაუმორჩილებლობას უცხადებენ ქართულ ოცნებას, თუმცა მეორეს მხრივ ამბობენ, რომ ისინი გააგრძელებენ ისევ ბრძოლას, ფუნქციონირებას და განსაკუთრებით დააკვირდებიან 2024 წლის გადამწყვეტ არჩევნებს. ეს კანონი არის არღვევს უხეშად ადამიანის უფლებებს და კიდევ ერთხელ არის ანტიკონსტიტუციური, ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაპირებთ ამ კანონის დამორჩილებას, არ ვაპირებთ რეგისტრაციას და ბუნებრივია შედეგად, რა თქმა უნდა გვესმის მოსალოდნელი შედეგებიც, რომ სახელმწიფო დაიწყებს რეპრესიებს. ესეც იყო ამ კანონის მიღების მიზანი, თუმცა ჩვენ გავაგრძელებთ სამართლებრივ ბრძოლას. ჩვენ ცხადი არ ვაპირებთ ამ კანონის შესაბამისად რეგისტრაციას, იმიტომ რომ ეს კანონი თავისი არსით და მიზნით არის რუსული და მისი ძირითადი, ასე ვთქვათ, მიზანია სამოქალაქო საზოგადოების გაქრობა. ვაპირებთ, რომ დავაკვირდეთ საპარლამენტო არჩევნებს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ჩვენი საქმიანობა ისედაც და ახლა მით უმეტეს ამ მნიშვნელოვანი არჩევნების დროს. ეს არჩევნები გადაწყვეტს ჩვენი ქვეყნის მომავალს, მათ შორის ევროინტეგრაციის ნაწილში. ნახოთ მოვლენები როგორ განვითარდება, მათ შორის როგორ გამოიყენებს ხელისუფლება ამ რუსულ კანონს. ჩვენ არ ვაპირებთ რეგისტრირებას იმ ბაზაში, რომელიც მასტიგმატიზირებელია და იმისთვის არის შექმნილი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დისკრედიტაცია მოახდინოს. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართავთ შესაბამის დროს, როდესაც ამისთვის იქნება პროცედურულად გამართლებული მიმართვა. ეს შეიძლება უახლოეს დღეებშიც მოხდეს. ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას, რა თქმა უნდა, წინასწარ ვაცნობებთ და ჩვენ, როგორც იცით, საკონსტიტუციო სასამართლოსგან მოველით პირველ რიგში რეაგირებას, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე თითქმის ერთი თვე არაც განხილვაში აქვს საქმეები. მოლოდინი გვაქვს, რომ იქნება რეპრესიული ზომები მიღებული და გატარებული ჩვენს მიმართ, მაგრამ ჩვენ მაინც არ დავემორჩილებით ამ კანონს. ჩვენ ყველა სამართლებრივ გზას მიმართავთ, ყველა სამართლებრივ მექანიზმს გამოვიყენებთ ამ კანონის და მისი მოთხოვნების გასასაჩივრებლად ქვეყანაში თუ ქვეყნის გარეთ. ეს კანონი რუსულია, ის ანტიკონსტიტუციურია, ანტიევროპულია და თქმა უნდა აპროპირებს რეგისტრაციას და როგორც გაცხადდა შეტანილია საკუთარ სამართლის სარჩელი, ეს მოგვიანებით იგვიანებული საიგიგმება უკვე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. მიუხედავად ყველაფრისა, ქართული არსებული ორგანიზაციები აგრძელებს და ყოველთვის გავრცელებს ჩვენ მოვალეობის შესრულებას და მოსახლეობის დახმარებას. იუსტიციის სამინისტრომ რუსული კანონის ვებგვერდი უკვე ამოქმედა, სადაც აგვისტოსთვის განმავლობაში უნდა დარეგისტრირდნენ უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად არასამთავრობო ორგანიზაციები. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი უკვე 1 სექტემბრიდან დაჯარიმდებიან 25000 ლარით და შემდგომ უკვე თვეში ერთხელ 20000 ლარით დაჯარიმების უფლება აქვს იუსტიციის სამინისტროს არასამთავრობო ორგანიზაციების, ხოლო ფიზიკური პირების შემთხვევაში არის 5000 ლარი. ყველა თანხდება არასამთავრობო ორგანიზაციები შიგნით ქვეყნის გარეთ, ყველა იმაზე, რომ ეს კანონი არის ანტიკონსტიტუციური, ეწინააღმდეგება რამდენიმე ფუნდამენტურ უფლებას, მათ შორის არის ადამიანის ძირითადი უფლებები, ასევე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, პირადი ცხოვრების ხელყოფა და რაც მთავარი და მნიშვნელოვანი არის, კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლს და ქართული ოცნება ღიად ეწევა ანტიდემოკრატიულ საქმიანობას ქვეყანაში. ეს ნინი ბალანჩივაძე იყო, გმადლობთ ნინი. ყოველი მესამე ბავშვი საქართველოში სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს. ეს დრამატული სტატისტიკა კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური ზუგდიდში მომხდარი ტრაგედიის ფონზე. საქსტატის მონაცემებით საქართველოში 16 წლამდე ასაკის 765000-მდე ადამიანია, რაც იმას ნიშნავს, რომ 250000 ბავშვი ფაქტობრივად შიმშილობს და საარსებო შემწეობის იმედად არის. ბავშვთა უფლებადამცველების მცდელობის მიუხედავად ხელისუფლება საკუთარ პოლიტიკას არ ცვლის. ჩვენი ჟურნალისტი ჟანა აკოფაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ჟანა, ვითარების დამძიმების გამო ვის პასუხისგებლობაზე საუბრობენ სპეციალისტები?
იურისტები პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და ამბობენ, რომ ბავშვთა სიღარიბის გაზრდილი სტატისტიკის უკან იკვეთება ხელისუფლების გულგრილობა. ამის მაგალითად კი მოჰყავთ ის საგანგაშო სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც საქართველოში ყოველი მესამე ბავშვი სიღარიბეში ცხოვრობს. ამ მონაცემებიდან ცნობილი ხდება ისიც, რომ შიმშილთან ერთად ოჯახები, გაჭირვებული ოჯახები საკუთარ შვილებს ელემენტარულ პირობებსაც კი ვერ უქმნიან. როგორც უფლებადამცველები, ბავშვთა უფლებადამცველები ჩვენთან საუბარში ამბობენ, მზარდ ციფრებთან ერთად საგანგაშო არის კიდევ უფრო ის ფაქტი, რომ მოცემულობა ყოველ წელს სულ უფრო უარესდება. ზუგდიდში მომხდარი ტრაგედიიდან ორი დღის შემდეგ ისევ გაურკვეველია, ვის მოუწევს პასუხისგება 6 წლის ბავშვების დაღუპვის გამო. სახელმწიფო პასუხისმგებლობას იხსნის, თავს იმართლებს და პროპაგანდით ცდილობს საზოგადოების გაბრაზება არასრულწლოვნების დედაზე გადაიტანოს. ზუგდიდის ტრაგედიაზე მოკვლევა სახალხო დამცველმა დაიწყო. ლევან იოსელიანის სამსახურმა სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ოფიციალური დოკუმენტების გასაჯაროების მოთხოვნით მიმართა, რომლითაც იმის დადგენა იქნება შესაძლებელი. აქცევდა თუ არა შესაბამის ყურადღებას სახელმწიფო სოციალურად დაუცველ ოჯახს. სახალხო დამცველმა დაიწყო საკუთარი ინიციატივის საქმის წარმოება. მოკვლევის ფარგლებში ჩვენ გამოვითხოთ ინფორმაცია ზრუნვის სააგენტოდან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან, ასევე მუნიციპალიტეტიდან. ათა კომპლექსურად შევაფასოთ სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა მხარდაჭერა იქნა ოჯახისთვის გამოვლენილი, ასევე შევაფასებთ თუ რაზე იყო დაყნობილი ზრუნვის სააგენტოს გადაწყვეტილება ოჯახში, ბავშვების ოჯახში რეინტეგრაციასთან დაკავშირებით. ზუგდიდში დატრიალებული ტრაგედიის შემდეგ კიდევ ერთხელ დაისვა კითხვა, რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ქვეყანაში ბავშვები სიღარიბესა და უშუქობაში აღარ ცხოვრობდნენ. იქამდე ვიდრე ხელისუფლება თავის მართლების რეჟიმშია, ოფიციალური მონაცემებით დგინდება, რომ საქართველოში ყოველი მესამე ბავშვი სიღარიბეში ცხოვრობს. ივლისის მდგომარეობით ქვეყანაში საარსებო შემწეობას 16 წლამდე ასაკის 240,000-ზე მეტი პირი იღებს. საქსტატის მონაცემებით კი საქართველოში ამ ასაკობრივ ჯგუფში 764,759 ადამიანია. როდესაც არსებობენ ბავშვები, რომლებიც სიღარიბეში ცხოვრობენ, ნებისმიერი თანხა მათთვის მიცემული, ჯერ ეს 1500 ლარი ზრუნვის სააგენტოს მიერ გაკეთებული ნამდვილად სამარცხვინო განცხადება, რომ თითქოს რადგან ბავშვები 1500 ლარს იღებდნენ, მათ არანაირი პასუხისგებლობა და ვალდებულება არ ჰქონდათ, ეს ნიშნავს, რომ ისინი ვერ იაზრებენ თავის პასუხისგებლობას და სახელმწიფო არ არის მოწოდების სიმაღლეზე და სახელმწიფო ვერ იაზრებს, რა ვალდებულება აქვს ბავშვებთან მიმართებაში. სახელმწიფოსთვის ბავშვები პრიორიტეტია ეტი არ არის. ეს არაერთხელ დაგვარწმუნა ამაში სახელმწიფომ, რადგან ბავშვებს არ შეუძლიათ, რომ მაგალითად არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, ბავშვებს არ შეუძლიათ, რომ დამოუკიდებლად განაცხადონ უფლებების დარღვევის შესახებ და ყოველთვის არის ბავშვები იმ ადამიანების ბედზე, რომლებიც იცავენ მათ უფლებებს. არასრულფასოვანი კვება, გაჭირვება, სამედიცინო მომსახურების ნაკლებობა, განათლების შესაძლებლობის სიმწირე. ეს იმ პრობლემების მცირე ჩამონათვალია, რომლის წინაშეც საქართველოში მცხოვრები ბავშვები დგანან. ყოფილი სახალხო დამცველი ბავშვთა სიღარიბის გაზრდილი სტატისტიკის მიღმა ხელისუფლების გულგრილობას ხედავს და ამბობს, რომ წლიდან წლამდე ვითარება სულ უფრო საგანგაშო ხდება. სახელმწიფოს მხრიდან ყურადღება იმ ბავშვების პირობებზე, როგორც ცხოვრობენ, აქ თუ არა მაგალითად ხელმისაწვდომობა საკვე ზე წყალზე და ასე შემდგომ არის ძალიან მინიმალური და როდესაც დგება ესეთი კრიტიკული ტრაგიკული შემთხვევები, მხოლოდ მაშინ ასე ვთქვათ ექცევა ხოლმე ყურადღება და როგორც წესი სახელმწიფო ამ შემთხვევაშიც აბრალებს ხოლმე ასეთ შემთხვევებს, არც ოჯახის წევრების დაუდევრობას, უბედურ შემთხვევას და ასე შემდგომ. იურისტები, რომლებიც ბავშვთა უფლებების დაცვაზე მუშაობენ, ამბობენ, რომ ხელისუფლება ბავშვებს შიმშილისგან ვერ იცავს. ქვეყანაში არსებული პროგრამები კი ისევ ვერ უზრუნველყოფს სიღარიბეში მცხოვრები ოჯახების გრძელვადიან მხარდაჭერას და მათი სოციალური ფუნქციის ამაღლებას. ბავშვთა უფლებადამცველები ამბობენ, რომ სახელმწიფოში არ არსებობს ბავშვთა სიღარიბის, ბავშვთა შრომის შემცირების ეფექტიანი სტრატეგია და მექანიზმი. მრავალფეროვანი სერვისები უნდა იყოს იმისკენ მიმართული, რომ ბავშვები ოჯახებში გაძლიერდნენ და არ მოხდეს ავტომატურად მათი განცალკევება. და მნიშვნელოვანია ამ кейშიც და სხვა кейსებშიც იცითრა, რომ განცალკევებიდან დაბრუნებამდე ოჯახში არაფერი არ იცვლება და არც ოჯახში დაბრუნების შემდეგ არ იცვლება არაფერი, იმიტომ რომ არ გვაქვს სიღარიბის დაძლევის სტრატეგია და ლოგიკურად ვერანაირად ვერ მოხდება ხომ ამ რეალობის შეცვლა. ბავშვები იმ რეალობაში ბრუნდებიან, რა რეალობაშიც ცხოვრობენ.
Ბავშვთა სიღარიბის მაჩვენებელი წლიდან წლამდე რეკორდულ ნიშნულს აღწევს. იქამდე, ვიდრე ხელისუფლება მილიონობით ლარს პირადი კომფორტისთვის ხარჯავს, ქვეყანაში ყოველი მესამე ბავშვი სიღარიბეში ცხოვრობს.